BMG ტურიზმის თემით ვაგრძელებთ ამჯერად მაია სიდამონიძესთან ერთად. ზაფხულის სეზონის ოფიციალურ გახსნამდე სულ რამდენიმე დღეა დარჩენილი და ბევრი საინტერესო გელით აჭარაში, რომელსაც წელსაც არ ჩიდა ტურისტები მოაკლდება და არც უცხოელები, რას უმზადებენ სტუმრებს ზღვისპირეთში. ილიაუნის ბიზნეს სკოლის ტურიზმის ცენტრის ხელმძღვანელი აჭარის ტურიზმის დეპარტამენტის თავმჯდომარე სულხან ღლონტის მასპინძლობს. დილამშვიდობის მაია. დილამშვიდობის, დიდი მადლობა წარდგენისთვის. ჩვენი დღევანდელი რუბრიკის თემა არის ზაფხულის ტურისტული სეზონი და რა თქმა უნდა, ყველამ ვიცით, რომ აჭარა ფაქტიურად უკვე ყოველ სეზონური ტურისტული მიმართულება გახდა, თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ ზაფხულისთვის განსაკუთრებით ემზადება და სწორედ ამისათვის აჭარისა და კურორტების დეპარტამენტის თავმჯდომარე ბატონი სულხანი გვერდდება. ბატონი სულხან, დიდი მადლობა ეთერში ჩართვისთვის და სტუმრობისთვის. მოგესალმებით მაია, მოგესალმებით სტუდიაში. ჩემ პირველი კითხვა იქნებოდა, როგორ ემზადებით ზაფხულის ტურისტული სეზონისთვის, რა მოლოდინები გაგაჩნიათ და რა, ასე ვთქვათ, სამოქმედო გეგმა? უპირველეს ყოვლისა, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ იმისა ძალიან ინტერესებით აჭარაში მიმდინარე ტურისტული მოვლენებით. მე მინდა გითხრა დავიწყო მნიშვნელოვანი ინფორმაციით, რომელიც ჩვენ გვაქვს. 4 თვის მაჩვენებელი, პირველი 4 თვის მაჩვენებელი, რომელიც ჩვენ გვაქვს 2017 წელს წლის ანალოგიურ პერიოდთან მიმართებაში 2018 წელს 61% არის მაგალითად აეროპორტში ტურისტების რაოდენობის ზრდა და საბოლოო ჯამში ეს ზრდა არის 28% ყველა ადმინისტრაციული საზღვრიდან, რომლიდანაც შემოდის აჭარაში მგზავრები, თუმცა კიდევ ერთხელ როცა ამას ვამბობთ ხოლმე, მუდმივად გვიწევს იმის დამატება, რომ ამაში არ შედის ის მონაცემები, რომლებიც დანარჩენი საქართველოსთან შემოდიან, გულისხმობს სხვადასხვა ქუთაისსა და თბილისის აეროპორტებს, გულისხმობს სამანქანო და სარკინიგზო მიმოსვლას. ეს კონკრეტულად მოიცავს 3 ადმინისტრაციული საზღვრის კვეთას, ეს არის სარფი, აეროპორტი და პორტი. შარშან ჩვენ ქონა ძალიან მნიშვნელოვანი ზრდა და ყველა საცხარლო არის ის, რომ შარშანდელთან შედარებითაც კი აეროპორტში 61%-იანი ზრდა არის, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი და უკვე დადგა დღესასწაულის საკითხი იმისა, რომ აეროპორტის გაფართოებაც მოხდეს ტერმინალის დამატება და სხვა ის ინფრასტრუქტურული ლოჯისტიკური საკითხები, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი იყო და რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის ჯერ კიდევ და პრობლემულად არჩევა. შესაბამისად ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ის გარემოება, რომ 4 სეზონზე იყოს მიმზიდველი აჭარა, ბუნებრივია საზღვაო საკითხი აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი და წელსაც გვექნება ჩვენ ზაფხულის სეზონის გახსნა, რომელიც 3 ივნისს გაიმართება და ჩვენ ველოდებით რამდენიმე გერმანულ დასს, ასევე იქნება რამდენიმე ევროპელი არტისტი და ეს ევროპული ხაზი მუდმივად თან ახლავს, როგორც იცით თქვენ ჩვენს კამპანიას და ზოგადად ჩვენს სტრატეგიას. ჩვენი კამპანიები წელს მთელი წლის განმავლობაში იქნება, მაგრამ განსაკუთრებული პერიოდში, როცა ჩვენ დავიწყოთ ეს კამპანიები, წარმოები და ჩვენი ვიდეორგოლების ჩვენება Deutsche Welle, BBC, Euronews მთელი 2 თვის განმავლობაში, თუმცა როცა ჩვენ ამ ტიპის კონტრაქტებს ვშევთ მათთან, ბუნებრივია მასში მოვიცავთ ასევე იმას, რომ გადაცემები გაკეთდეს ჩვენი ქვეყნის, ჩვენი რეგიონის და ქალაქის შესახებ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ შეიძლება მეტი ადამიანი იყოს ინფორმირებული იმ ტურისტული პროდუქტების და იმ ტურისტული მიმართულების შესახებ, რომელიც როგორც არის ჩვენი ქვეყანა და ამ კონკრეტულ სიტუაციაში ჩვენი რეგიონი. თქვენით ძალიან კარგად, თქვენ უწევთ, იმიტომ რომ ამ სტრუქტურაში და ზოგადად ამ ინდუსტრიაში ძალიან კომპეტენტური ხართ და ძალიან კარგად იცით, რომ ცნობადობის პრობლემა ერთის მხრივ პრობლემად რჩება, მაგრამ მეორე მხრივ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი შესაძლებლობა იმის, რომ მომავალი წლები უფრო მეტად მნიშვნელოვანი გახდეს თითოეული ჩვენთაგან ისე უფრო მეტი ტურისტი მოვიზიდოთ 16-ვე ქვეყანაში, სადაც ჩვენ მუშაობთ. შეიძლება თავმადი თქვას, რომ ეს კამპანიები არის წარმატებული და ძალიან ბევრი ტურისტი ველოდებით ამ ქვეყნებიდან. ჩვენ მინდა დავამატოთ მნიშვნელოვანი ინფორმაცია, რომ ჩვენ უკვე ევროპულ ბაზრებზე ვმუშაობთ ისეთ წებზე, როგორც არის ლიტვა, ლატვია, ესტონეთი, პოლონეთი, გერმანია დავამატეთ, შარშან და რამდენიმე ჩამოთვლილი ქვეყანა, ასე უკვე დავამატეთ დიდი ბრიტანეთი წელს, იმიტომ რომ თქვენ იცით, ჩვენ ზუსტად აი ამ ტრანსპორტთან დაკავშირებით ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს ყველაფერი ტურისტში და შესაბამისად ის რომ ლონდონის მიმართულებით დაინიშნა ფრენები, ის რომ გერმანიის მიმართულებით დაინიშნა ფრენები უკვე ლოუ-კოსტერებს გულისხმობს ამ კონკრეტულ სიტუაციას.
სიტუაციაში და ადამიანებისთვის გახდა ადვილი გადაადგილება, შესაბამისად ჩვენ ვართ მოტივირებული, რომ უფრო კონკრეტული ასე ვთქვათ საინფორმაციო კამპანიები ვაწარმოოთ. ეს სულხან, თქვენ ამას წინათ ამ მზარდ ნაკადებთან ერთად ახსენეთ მომსახურების ხარისხის პრობლემებიც, რაზეც მთელი რიგი ღონისძიებები უნდა გაატაროთ მომავალში. თუ შეიძლება აი ამაზეც რომ დეტალები გაგვაცნოთ, იმიტომ რომ საკმაოდ საინტერესო პროექტები იყო დასახელებული. დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. აჭარის ტურიზმის დეპარტამენტისთვის ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც ჩვენ 2017 წელს დავიწყეთ. ეს არის ტურიზმის განვითარების სკოლის ფარგლებში, იმიტომ რომ ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა ჩვენთვის, რომელიც რჩება და ეს გახლავთ სერვისების საკითხი და საფასო პოლიტიკა. თქვენ იცით, რომ ამას კონკრეტულად საფასო პოლიტიკასთან დაკავშირებით ბაზარი არის ამის დამრეგულირებელი და ამასთან დაკავშირებით მომავალში მოგახსენებთ. რაც შეეხება კონკრეტულ სერვისებს, ჩვენ ტურიზმის განვითარების სკოლის ფარგლებში არიან 500-მდე ადამიანი გადავამზადეთ, რომელიც ტურიზმის სფეროში არის უშუალოდ ჩართული. სხვადასხვა ტიპის სფეროში, ეს მომსახურების თუ სხვა სფერო, ასევე დავიწყეთ გიდების გადამზადება, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ ეს არის პრობლემური ჩვენ რეგიონში მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის შენი ისტორიის შესახებ, 10,000-10,000 ჩამოსულ ტურისტი თუ რა ინფორმაციას მიიღებს და რა ინფორმაციის ექსპორტიორი გახდება შენი ქვეყნიდან და შენი რეგიონიდან. შესაბამისად ჩვენ გვჭირდება ძალიან ბევრი მომზადებული გიდი, ძალიან ბევრი პროფესიონალი გიდი და შესაბამისად როგორც შარშან ისევე წელს ვახორციელებთ ამ პროექტს გიდების გადამზადების. პირველად გამოუშვით გიდების სახელმძღვანელო, რომელიც შეიცავს ყველა იმ ტურისტულ მარშრუტს, ისტორიას, ვიზუალიზაციას, ასე ვთქვათ, ტურისტების ფსიქოტიპების შერჩევასაც კი, რომელიც აკადემიურ დონეზე არის მომზადებული, მათ შორის სამეცნიერო წრეების ჩართულობით და შემდგომ იქნება ამის მეორე და მესამე ნაწილი და წელსაც ვამზადებთ, ვაპირებთ არა უკვე მიმდინარეობს გიდების გადამზადება, მათ შორის რამდენიმე მარშრუტზე, ეს არის ქალაქის გიდი, ასე მთიანი აჭარის გიდი და ეს არის დაცულ ტერიტორიების და ეროვნული პარკების მიმართულებით არსებული და ბუნებრივი არ შესაძლებლობა რომ ყველა მარშრუტი ერთად ისწავლოს თუ ამის სურვილიც არსებობს და რაც მინდა ვთქვა გოდერძის მიმართულებით ეს არის ასევე ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი. თქვენ იცით რომ 10,000 მშენებლობა იწყება გოდერძიზე, ასევე ინფრასტრუქტურის მთავარი პრობლემა რაც დღემდე რჩებოდა, ერთ-ერთი მთავარი პრობლემა ეს იყო ქვის პრობლემა, რომლის მშენებლობაც ასევე იწყება, გულისხმობ ხოლო გოდერძის და ზარზუს შემართულებას, რომელიც სამხრეთ ჯავახეთს და ასე ვთქვათ აჭარას ერთმანეთთან აერთებს გოდერძის უღელტეხილის მოწესრიგებული ინფრასტრუქტურით, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი და ფანტასტიკური შესაძლებლობა რომ უკვე ორი მხრიდან გაიხსნას ეს რაღაც შიხური სიტუაცია აღარ იყოს და იყოს სივრცე, რომელიც ყველასთვის იქნება ათვისებული. გოდერძის მიმართულებაზე რა გავაკეთეთ? ჩვენ ვნახეთ, რომ პირველი სოფელი, ანუ გოდერძიმდე, რომელიც გახლავთ დანის პარაული და შემდგომ უკვე არის კურორტი გოდერძი, იყო ძალიან დატვირთული სასტუმრო სახლებით. ჩვენ ვუკეთებთ ბუნებრივი ამათ რეკლამირება ძალიან ვეხმარებით საოჯახო ტიპის სასტუმროების განვითარებაში. ვნახეთ, რომ დატვირთულობა იყო ძალიან მაღალი და დავიწყოთ უკვე ენების შემსწავლელი კურსების გაკეთება კონკრეტულად ხულოს მუნიციპალიტეტში, გოდერძზე ვატარებთ ინგლისური ენის კურსებს და ასევე CDZ-ზე იწერება სპეციალური იმიტირებული გაკვეთილი, თუ როგორ შეიძლება ტურისტ მასპინძელსა და ტურისტ შორის შედგეს დიალოგი, იმიტომ რომ ადამიანები უკვე თვითგანათლებასაც მიეცენ სახლში, როცა დარჩებიან. ჩვენ ამ პროექტის გაგრძელებას ვაპირებთ და რატომ ვაპირებთ ამას? როცა ჩვენ თქვით, რომ ინგლისური ენის შესწავლის ასე ვთქვათ, სწავლების პროექტს ვიწყებთ გოდერძზე, რამდენიმე ტიპის სკეპტიციზმი გამოითქვა, რაც ბუნებრივია, ეს ამბავი ჩვენთვის აბსოლუტურად გასაღებია, კრიტიკაც მისაღები არის, მაგრამ სუსტად ვიცით, რომ 5 წელიწადში, 3 წელიწადში, როცა გოდერძი ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული კურორტი იქნება ჩვენი ქვეყნის და ამის ძალიან გვჯერა, ჩვენ გვჯერა ამ პროექტის და მისი განვითარების შესაბამისად უკვე ეს პრობლემა ნაწილობრივ მაინც იქნება აღმოფხვრული, მათ შორის ახალგაზრდა თაობაში. ეს პერიოდი არის ის პერიოდი, რომელიც ჩვენ მაქსიმალურად უნდა გამოვიყენოთ და მოქალაქეებს უნდა ვასწავლოთ სტუმართ მასპინძლობის ინდუსტრიაში ყველა ძირითადი უნარები, რომელიც გამოიყენება. იმიტომ რომ მე ვამბობ მუდმივად, რომ ჩვენ გვაქვს სტუმართ მასპინძლობის კულტურა, მაგრამ ტურიზმის ინდუსტრია და ტურისტი ცოტა განსხვავებული არის, ვიდრე ჩვეულებრივი ის სტუმარი, რომელსაც ჩვენ ვიცნობთ, თუნდაც ჩვენი ლიტერატურიდან და თუნდაც ჩვენი კულტურიდან. წინათ ასევე მუშაობა დაიწყეთ სტრატეგიის განვითარებაზე, კონკრეტულად რეგიონის სტრატეგიაზე. ხარ გამოყოფთ იმ ძირითად მიმართულებებზე, რაზეც უნდა იმუშაოთ მომავალში, რაც გაკეთდება რეალურად აქცენტი სტრატეგიის შემუშავების დროს?
ჩვენ ტურიზმის განვითარების გრძელვადიანი სტრატეგია არ გაგვაჩნდა რეგიონში ასეთი სტრატეგია ჩვენ დავიწყეთ მასზე მუშაობა ჩვენ ხორვატ კოლეგებთან ერთად ჩვენ რამდენიმე შეხვედრა გავმართოთ მათ შორის ხორვატიის კულტურის სამინისტროში ძალიან მნიშვნელოვან დახმარებას გვიწევს ჩვენი ევროპელი გამოცდილი კოლეგები უკვე რომელსაც ძალიან კონკრეტული წარმატებები აქვს მიღწეული ამ სფეროში სტრატეგია იქნება 2018-25 წლებისთვის ეს გრძელვადიანი სტრატეგია 2018 წლის ბოლოს ჩვენ უნდა მივიღოთ უკვე იმის რომ შემდგომი წლის ბიუჯეტში სანამ საბოლოო ბიუჯეტს მიიღებს აჭარის უმაღლესი საბჭო ეს სტრატეგია იქნება გათვალისწინებული და მთავარი საკითხები ამ სტრატეგიაში რაც იქნება ეს იქნება მუნიციპალიტეტების მიხედვით კვლევა ყველა მუნიციპალიტეტის მიხედვით კვლევა თუ რა ტურისტული პროდუქტები შეიძლება არსებობდეს ამას თუ მუნიციპალიტეტში და მათი ათვისება ძველი ბათუმის ტურიზმის ასე ვთქვათ განვითარების კონცეფციის კვლევას მივიღებთ და რაც თავარია ფასარმოქმედთან დაკავშირებული პოლიტიკის კვლევა იქნება ასევე ყველა ის გადაწყვეტილების მიღების ორგანოს მნიშვნელოვანი კვლევა რომელიც არის ჩართული ტურიზმის ინდუსტრიაში და სამართლებრივი ბაზა ეს არის ის კონკრეტული ძალიან მოკლე ასე ვთქვათ მონახაზი რომელსაც ამ კვლევიდან ველოდებით და მე მინდა გითხრათ რომ ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი გრძელვადიანი კვლევა ყველა წარმატებულმა და ქვეყანამ ყველა წარმატებულმა ტურისტულმა რეგიონმა ეს პროცესი გაიარა თქვენ ძალიან კარგად უცხით ამის შესახებ და ეს იქნება კვლევა რომელიც უკვე იქნება სახელმძღვანელო დოკუმენტი ხელისუფლებისთვისაც და სახელმძღვანელო დოკუმენტი კერძო სექტორისთვის არ მოხდება რაღაც განსაკუთრებული ისეთი სიახლეები ნეგატიურ სიახლეებს გულისხმობ კონკრეტულ სიტუაციაში რომელიც მათთვის რაღაცა ფაქტის წინაშე დაყენება იქნება და მათ ექნებათ ეს დოკუმენტი, იმიტომ რომ ტურიზმში ინვესტიციების 50%-ზე მეტი ხორციელდება ჩვენს რეგიონში. ტურიზმით ცხოვრობს აჭარა პირდაპირ მნიშვნელობით და დღეს ის არის აბსოლუტურად ალტერნატივო სფერო რეგიონისთვის, რეგიონის შემოსავლებისთვის, ქვეყნის შემოსავლებისთვისაც მათ შორის არა მხოლოდ რეგიონის შემოსავლებისთვის. შესაბამისად, ეს კვლევა როგორც კი დასრულდება იქნება აჭარის მთავრობისა და უმაღლეს საბჭოს წინაშე წარდგენილი, შემდგომ იქნება გაზიარებული შენიშვნები, თუ ასეთი შენიშვნები იქნება და საბოლოო ჯამში მივიღებთ სწორხედვას, აი მაგალითად ძალიან კონკრეტული ფაქტი მინდა გითხრათ, რომ ჩვენ წინაშე ტურისტების ზრდასთან ერთად დადგა ეგრეთ წოდებული პროდუქტების გამოწვევის საკითხები, იმიტომ რომ თქვენ იცით რომ აი რამდენიმე და მნიშვნელოვანი შეთავაზება და სერვისი ჩვენ შეგვიძლია შევთავაზოთ, რომელსაც საბოლოო ჯამში პროდუქტად ვაქცევთ ჩვენს ეროვნულ პარკებში, დაცულ ტერიტორიებსა და ასე შემდგომ, მაგრამ კიდევ ერთხელ ინფრასტრუქტურა თანმიმდევრულად ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ ამ ყველაფერში ჩავებათ, მაგრამ ეს ყველაფერი წლების განმავლობაში ხდებოდა. ალბათ განვითარების ეს ეტაპის გასავლელი იყო, წლების განმავლობაში ხდებოდა კონკრეტულ სტრატეგიაზე დაყრდნობით არ იყო ეს ყველაფერი. ეხლა უკვე ეს ყველაფერი იქნება კონკრეტულ სტრატეგიაზე დაყრდნობით და გვეცოდება მაგალითად აი რატომ ვაკეთებთ ორთაბათუმის მხრიდან ამ ტირალას განვითარების კონცეფციას, რომელზედაც ეხლა UNDP ძალიან აქტიურად გვეხმარება. დიდი მადლობა მინდა მე მათ ამისთვის უთხრა რამდენიმე შეხვედრის შემდეგ პრაქტიკულად მათაც დაიჯერეს ამ პროექტის რომელიც სხვათა შორის რომელსაც ძალიან უჭერს ხარს ადგილობრივი მოსახლეობა და ბევრი ამ ტიპის პროექტი არსებობს, იმიტომ რომ ერთის მხრივ კონდეს სხვა, მეორეს მხრივ 1 საათის სავალზე კონდეს ფანტასტიკური სულხან, სამწუხაროდ ჩვენი დრო იწურება და ბოლო კითხვას გკითხავთ. საუბარი არის აჭარაში ტურიზმის სამინისტროს შექმნაზე. რამდენად რა მოსაზრების ხართ თქვენ და რამდენად ეს რეალურია? აჭარის კონსტიტუცია არის უკვე მიღებული, მათ შორის საქართველოს პარლამენტის მიერ უკანასკნელი რედაქცია, რომელშიც პირდაპირ წერია, რომ აჭარის ექსკლუზიური უფლება არის შექმნას რამდენიმე დარგში სამინისტრო, მათ შორის ახალი რაც არის ის, რომ იყო 4 დღემდე არსებული სფერო, ეხლა არის უკვე 11, მათ შორის ინფრასტრუქტურა და ტურიზმი ბუნებრივია. ჩემი მოსაზრება ამ საკითხთან დაკავშირებით არის შემდგომი, რომ რამდენიმე იმ კანონმდებლობიდან რომელიც არის ეს კანონმდებლობა არის შემდგომი, აჭარის მთავრობას ვეღარ ეყოლება ვერც CP, ვერც საქორწინებო დაწესებულება და მას უნდა ყავდეს სამინისტროები. დღეს არის აჭარის ტურიზმის დეპარტამენტი, აჭარის საქორწინებო დაწესებულება, რაც გულისხმობს იმას, რომ აჭარის მთავრობის შემადგენელი ნაწილი არის და აჭარის მთავრობასთან ძალიან კონკრეტული დიალოგის რეჟიმი აქვს, მათ შორის მთავრობის ხელმძღვანელზე ბუნებრივია. იმ შემთხვევაში თუ აჭარის მთავრობასა და
ტურიზმის დეპარტამენტში არის აი კონკრეტულად მაგალითად რომელიმე სამინისტრო ჩადგება და აჭარის ტურიზმის დეპარტამენტი იქნება სიპი მეკეთქვით პირდაპირ მაგრამ რომ ეს ყველაფერი გაართულებს ურთიერთობას გადაწყვეტილების მიღებ ორგანოს ერთი ნაბიჯით უკან დაწევს ამ შემთხვევაში ტურიზმის დეპარტამენტს და შუალედური რგოლი გაჩნდება და ჩემს ეს იქნება ბიუროკრატიის ზრდა არა მხოლოდ ბიუროკრატიული ნაბიჯების ზრდა ასე ვთქვათ არამედ ძალიან კონკრეტული ნეგატიური შედეგები მოყვება ეს არის ჩემი აზრით როგორც ტურიზმის დეპარტამენტის თავმჯდომარეს და კიდევ ერთხელ როცა ამას მეკითხებიან ხოლმე ვამბობ რომ ორი განსხვავებული кейსი არის ერთი საკადრო პოლიტიკა ტურიზმის დეპარტამენტის ან ტურიზმის სამინისტროს ან სიპის პირობითად ვიძახი და გადაწყვეტილება სამართლებრივი იქნება თუ არა ტურიზმის სამინისტროს ჩემი როგორც ტურიზმის დეპარტამენტის თავმჯდომარის რეკომენდაცია და როგორც უმაღლესი საბჭოს ყოფილი დეპუტატის რომელსაც აქვს ამ კუთხით გარკვეული გამოცდილება არის შემდგომი რომ უნდა იყოს სამინისტრო ვინ იქნება მინისტრი ვინ იქნება მოადგილეები და ამჟამად ეს არის 50 მნიშვნელობის საკითხი ამ შემთხვევაში სფერო რომელიც ყველაზე დიდი კონტრიბუციის შემომტანი არის ქვეყნის ბიუჯეტში მათ შორის რეგიონის ბიუჯეტში შეგვიძლია პირდაპირ თქვა სამშენებლო ბიზნესთან ერთად მაგრამ ისიც აპარტ-ჰოტელების განვითარებაზე ორიენტირებული და შესაბამისად ესეც ტურიზმის სფერო არის ერთუშელოვნად ამ სფეროს უკან დახევა არ შეიძლება ჩვენ უნდა გამოვიდეთ გეთანხმებით დიდი მადლობა ჩართვისთვის სამწუხაროდ ჩვენ დრო ამოიწურა თუმცა წარმატებებს გისურვებთ და იმედი გვაქვს რომ ჩვენი რუბრიკის სტუმარი კვლავ იქნებით მომავალში დიდი მადლობა დიდი მადლობა მე შემდეგ სამშაბათამდე გემშვიდობები თუმცა ვფიქრობ რომ ტურიზმის სამინისტროს ასე ვთქვათ იდეა ცუდი არ იქნებოდა მთელი საქართველოს მასშტაბით და არა მარტო აჭარის რეგიონში